ყველა დროის ბესტსელერი სედანი და ახალი SUV, რომლის მიზანი ასევე ბესტსელერობაა. საუკეთესო შემთხვევაში ყველა დროის ბესტსელერობა. ამ მომენტიდან ქვეყანაში ახალი ავტომობილების ბაზარზე ახალი რეალობა გვაქვს. იმიტომ რომ უკვე საქართველოსია Toyota Corolla-ს ახალი ოჯახი. განახლებული სედანი და სრულიად ახალი მისი გასუვებული, უბრალოდ გაესუვებული ვერსია Toyota Corolla Cross. ჩვენ ეს მანქანები დეტალურად რამდენიმე თვის წინ უკვე გაგაცანით, მაგრამ ახლა სხვა რეალობაა. ახლა ორივე საქართველოსია და Toyota მათი პრეზენტაცია ციხის ძირში მოაწყო. ჩვენც მზადვართ კიდევ ერთხელ ახლა ოდნა უფრო დეტალურად გავტესტოთ ორივე ავტომობილი, განსაკუთრებით Corolla Cross, რომელიც სრულიად ახალი SUV-ა. რა შეიძლება ითქვას Corolla-ზე? Corolla არ არის ის მანქანა, რომელზეც ბევრი ოცნებობს, მაგრამ ნამდვილად არის ის მანქანა, რომელსაც ბევრი ყიდულობს. ჯერ კიდევ საკითხავია ამ ორიდან რომელი ჯობია. თქვენ ამაზე იფიქრეთ, ჩვენ კი ტესტ დრაივს დავიწყებთ. წარმოგიდგენთ Toyota-ს ლეგენდარულ სედანს Toyota Corolla-ს, რომელიც უკვე 12 თაობას და 50 მილიონზე მეტ გაყიდულ ეგზემპლარს ითვლის. ეს არის მე-12 თაობის წარმომადგენელი, რომელშიც განახლებული არის ავტომობილის წინა ცხაურა, სანისლე ფარების ბუდე, უკანა ფარები და განახლებები გვხვდება ასევე ინტერიერის სივრცეში. ექსტერიერში გვხვდება დისკების მრავალფეროვანი არჩევანი და ახალი ექსტერიერის ფერი Midnight Teal, რომელიც განკუთვნილია მხოლოდ Toyota Corolla sedan ვერსიისთვის. ჩვენ იმედი გვაქვს, რომ Toyota Corolla Cross-იც, ისევე როგორც ჩვენი სხვა მოდელები, დაიმკვიდრებს საპატიო ადგილს ქართულ საავტომობილო სივრცეში. მთელი ცხოვრება საერთოდ მოგონებებია და აი ამ მანქანასთან ბევრი რაღაც მაკავშირებს. 31 წელია ფაქტიურად, რაც ყველა დღე დავდივარ ამ მანქანით, რაც არ უნდა უარო მანქანას, ეგ მანქანა არის უბრალოდ ხარისხით გაკეთებული. ეს ხარისხი არის მნიშვნელოვანი, რომ არ უფუშტება არაფერი, ფაქტიურად საველი ნაწილი, ყველაფერი თითქმის ორიგინალი აქვს, ყველაფერი 502000 რო გაევლი, ეს ძალიან დიდი პლუსი არის. რასაც ქვია, ძალიან დიდ კომფორტს ქმნის თავისი მუშაობით, თავისი ხარისხით. We'll be right back.
მაშ ასე, ჩვენ წინაშეა Toyota Corolla Cross. ადრე თუ გვიან ცხადი იყო, რომ Corollasაც მოუწევდა SUV ვერსიის შექმნა. მე პირადად მიკვირს ცოტა ადრე რატომ არ გააკეთეს ეს, მაგრამ ჯობს გვიან, ვიდრე არასდროს თუ როგორც არის. ფაქტია, რომ Corollaც გახდა SUV და ის უკვე საქართველოსია. რას წარმოადგენს Corollas SUV და რას გვთავაზობს ეს ავტომობილი? რას წარმოადგენს? დავიწყოთ იმით, რომ Corolla Cross-ი არის Toyota CHR-სა და Toyota RAV4-ს შორის პოზიციონირებული. ანუ არის CHR-ზე დიდი და RAV4-ზე პატარა. თუმცა აქვე უნდა აღვნიშნო, რომ RAV4-თან შედარებით მისი პატარაობა, თუ შეიძლება ესე ვთქვას, არ იგრძნობა განსაკუთრებით სალონში. თითქმის ისეთივე ტევადი და პრაქტიკულია, როგორც RAV4. ეს განსაკუთრებით მაშინ, როცა ჩაჯდებით შიგნით. მაგრამ მაინც ეს ფაქტი ხას უსვამს იმას, რომ Toyota-ს ინჟინრებმა ამ მანქანაზე მუშაობისას განსაკუთრებული აქცენტი გააკეთეს მის პრაქტიკულობაზე. ეს თავის მხრივ გულისხმობს იმას, რომ ავტომობილი შექმნილია ევროპული დიზაინის გემოვნების მიხედვით. რას გულისხმობ? მაგალითად, თუ კი Toyota CHR-ს აქვს გამომწვევი დიზაინი, ესეთი ძაფრი დიზაინი, რომელიც შეიძლება ბევრს არ მოეწონოს, მაგრამ ამავდროულად ბევრსაც მოეწონოს, და უფრო გემოვნებაზეა ორიენტირებული, ამ შემთხვევაში Toyota Corolla Cross-ი არის უფრო პრაგმატულად შექმნილი დიზაინის მქონე ავტომობილი, პირდაპირ ვიტყოდი ევროპული გემოვნებით. ანუ დასავლეთ და ცენტრალურ ევროპაში სწორედ ასეთი SUV-ები მოსწონთ. ეს მანქანა არ მოეწონებათ ჩინეთში. უმრავლესობას ამას პირდაპირ ვიტყვი. შეიძლება არ მოეწონოთ ამერიკაში, მაგრამ ევროპაში ზუსტად ასეთი SUV-ები სურთ. თვითონ Toyota გვეუბნება, რომ ეს მანქანა უფრო ახალგაზრდა ოჯახებისთვის შექმნეს. მე ვიტყოდი, რომ ამ მანქანის შესაძლებლობები უფრო მეტია, ვიდრე მხოლოდ ახალგაზრდა ოჯახები, რადგან საკმაოდ პრაქტიკულია და საკმაოდ ტევადია იმისთვის, რომ უფრო, ასე ვთქვათ, არაახალგაზრდა ოჯახებმაც შეიძინონ და გამოიყენონ. ევროპულ გემოვნებაში სწორედ ამასაც გულისხმობდი, რომ ევროპაში სწორედ ასეთი ამ ზომის და ასეთი პრაქტიკულობის მქონე SUV-ები უნდათ და სჭირდებათ და ყიდულობენ ხოლმე. და ამ მანქანას თავისი სახელიც ავალდებულებს, რომ ბესტსელერობაზე გაიქაჩოს, თუ შეიძლება რომ ესე ვთქვათ, იმიტომ რომ Corolla, როგორც ისეთ ყველა დროის ყველაზე გაყიდვადი სედანია და ახლა ჯობს გვიან, ვიდრე არასდროს, რაც წეგამთქვით, უკვე SUV სეგმენტშიც იგივე მიზნებს ისახავს. რა გამო ამ საქმიდან ამას დრო გუჩვენებს? ფაქტი ერთია, რომ ამის შანსი აქვს. ერთ-ერთი ყველაზე საინტერესო დეტალი Corollas ახალ ოჯახში არის ის, რომ ახალმა Corollam მიიღო ახალი მეხუთე თაობის ჰიბრიდული სისტემა. ეს არის ახალი თვითდამუხტვადი ელემენტი, უფრო პატარა ზომის და უფრო ძლავრი, უფრო მეტი შესაძლებლობებით. ისევე როგორც სედანმა, Corolla Cross-მაც მიიღო ახალი თაობის ჰიბრიდული სისტემა. ამ შემთხვევაში ჩვენ გვაქვს 2-დან 2 ლიტრი მოცულობის შიგაწვის ძრავა, 197 ცხენის ძალა, რაც შეეხება საწვავის ხარჯს, ოფიციალური დაპირება არის დაახლოებით 5 ლიტრი, რაც შეეხება რეალურ ხარჯს, ამას უკვე აუცილებლად გამოვცდით და გეტყვით ტესტის მიწურულს. რაც შეეხება განახლებულ სედან Corollas. სწორედ ეს მოდელია იმ Corollas ტრადიციების გამგრძელებელი, რომელიც ყველა დროის ბესტსელერია. ამ შემთხვევაში სიახლე ბევრი არ არის, მოდელი მხოლოდ განახლდა. ახალია რადიატორის ცხაურის დიზაინი, ახალია დისკები და ახალია აი ეს ფერი. ასევე მეორე ახალი ფერიც აქვს, რუხი მეტალიკი. და ერთი მნიშვნელოვანი სიახლეა ინტერიერში, რომელსაც ახლა გაჩვენებთ. განახლებული Corolla სედანის ინტერიერის მთავარი სიახლე აი ეს მონიტორია.
რომელიც 10.5 დუიმიანი გახდა და მთლიანად მულტიმედია სისტემა, რომელიც აბსოლუტურად შეიცვალა და განახლდა. დასაწყისში აღვნიშნეთ, რომ Toyota Corolla არ არის ის მანქანა, რომელზეც ბევრი ოცნებობს, მაგრამ ნამდვილად არის ის მანქანა, რომელსაც ბევრი ყიდულობს. ასე იყო სედანის შემთხვევაში 5-10 წელზე მეტია და ყველა ლოგიკით ასე უნდა იყოს SUV-ის შემთხვევაშიც. აი ამ მანქანის შემთხვევაში, Toyota Corolla Cross-ის შემთხვევაში. ამ მანქანის შეძენა რეალურად გონებამ უნდა გადაგაწყვეტინოს და ნაკლებად გულმა. ალბათ ასეც იქნება.